Ანუ ორთვეში მე მიგდოს გადაწყვეტილებას. ინვესტიციების კუთხით თუ აპირებთ მუშაობას, რომ მოიზიდოთ, იმიტომ რომ ბიუჯეტი ესეთი ამბი. ეს აუცილებელია. ამის უმისო დარაფელი არ გაგიწდება. თუ გაქვთ კონტაქტი ვინმესთან, არ ვიცი, საერთაშორისო დონეზე ვინმესთან. კონტაქტი ყველასთან მაგაც როგორ არა მაქვს. მე იქითაც და აქითაც და ყველგან, მაგრამ ჯერ აქ მეხმარებიან ძალიან ბევრი ხალხი ზუდიჩი და იქ რატო უნდა მომნახო ვიღაცა, როდესაც აქაც შეიძლება. ანუ ინვესტორის მოძებნა ადგილობრივი დონესაც, ხო? არის და თან ძალიან მეურიც არის. თავარია გუნდი გაკეთდეს კაი. ფეხბურთელების შეცვლაზე თუ იქნება საუბარი, როგორ ფიქრობთ? ზუსტად მაგიტომ არ ჩამოსული და მაგ უნდა ვნახო. ახლა გადავხედავ ყველა თამაშს დავდივარ და ვნახავ ვინ როგორ რა, ვინ იქნება დასატოებელი და ვინ იქნება გასაშვები. აა, ზაზა ინტერვიუ გავრცელდა ერთ-ერთ რუსულ საიტზე და შემდეგ იყო საზოგადოებაში აზრები, რომ არის პრორუსი და როდესაც საქართველოს ევროპისკენ მიდის და დემოკრატიულ ღირებულებებს შენდება ქვეყანა, არის ეს განცხადება ერთგვარად. რუსული არაფერი არ არის. მე ვიძახი სხვა რაღაცას, ისინი წერენ სხვანაირად და რაღაც პროვოკაციებს და რაღაცებს წერენ, თორე მან და არაფერი ის არ მითქვია მე, რომ რაღაცა იმნაირი ის ყოფილიყო რა, ცუდი რაღაცა. რა თქვით კონკრეტულად და რა შეცვალეს? მე არ ვიცი რა თქვი, ეგარი ყოველას ცუდი, თორე მე სხვა რაღაცას ვიძახი, ისინი სხვა რაღაცას. მე ვიძახი, რომ სპორტის განვითარება არის რუსეთში უფრო კაი, ვიდრე საქართველოსში და ეხლა ვინ როგორ ღებულობს ამას და ვინ როგორ იმას იზამს, ეს ნუ მაგათი საკითხავი არის, რა ვიცი, არ ვიცი. ან თქვენ უარყო? მახსოვს მე ძველი ლოკომოტივის და მახსოვს ახლანდელი ახალი ლოკომოტივი. როგორ მიაღწიეს ამას, ესეც ვიცი. იმიტომ რომ იქ ვარ 20 წელიწადი არის და იქიდან მაგ 95 წლიდან იქავარ და ვიცი როგორ უნდა მივაღწიოთ მაგნაირ რაღაცას და ამნაირ რაღაცას რო დაწერ და მე სხვანაირად რო შემოვიტრიალებენ, ეგ არის ყველაზე ცუდი მეტიკი, არაფერი. ხო, ანუ პოლიტიკური კონტექსტი ქონდა. ხო, რაღაც პოლიტიკურად წერენ და რაღაცა, რავი, არ ვიცი რა, ისიც არ ვიცი საიდან მოვიდა და როგორ დაწერეს. მართალი რო გითხრათ. ანუ არასტორი ინტერპრეტაცია. ხო, არასტორი ის გააკეთეს. ხო, არ უჩივლეთ შემდეგან, არ ვიცი. არა, არა. მან დარი თამაშები რაღაც რო იმათ ვეთამაშები თუ რაღაცა უკითხოს მისვამენ, უსვამ და მე კიდო ნუ სხვანაირად რაღაცას ავცელებენ რა. თქვენთვის ევროპული ღირებულებები უფრო მნიშვნელოვანია თუ რუსული? როგორ გითხრათ ახლა? ახლა რო ვთქვა, რომ რუსეთში გავიზარდე და რუსეთი მირჩევნიო, ესეც პოლიტიკური გამოვა, რომ რუსეთი უნდა ევროპა არ უნდა. ამნაირი იმას მისვამენ კითხებს და ასე ვცემ მეც პასუხს. კაცი სადაც გაიზარდა, ის ხო უნდა გიყვარდეს რა? ეგ არის მთელი დიდი პრობლემა, მე კი არაფერი. იქ დავიწყე ყველაფერი და ჩემი კარიერას და ყველაფერი. ახლა როგორ უნდა ვთქვა, რომ რუსეთი არის ცუდი თქო? ვერ ვიტყვი, პროსტო რომც უნდოდეთ, მაინც ვერ ვიტყვი რა. ეგ იქ გავიზარდა და იქ მაგ სახლიც, კარიც, ყველაფერი და რა ვიცი როგორ თქვა ახლა. თუმცა ევროპული ღირებულებები თქვენთვის თუ არის ფასეული? კი, არა, ფასეული როგორ არის, მაგას რაჯობია, ჯერეთის სპორტისთვის არის კაი, რომ არც ვიზა დაგჭირდება, არც არაფერი, პირდაპირ ეს ჩვენთვისაც არის კაი, საქართველოსთვისაც და ყველასთვისაც, მაგაზე უკეთესი რა არის? როდესაც პრობლემები იყო ვიზის და რაღაცა, ახლა არ იქნება არც ერთ ფეხბურთელს და ჩვენთვისაც ადვილი იქნება. ახლა ზუგდიდში რომ ვიმუშავებ და რაღაცა ფეხბურთელები რო ისდებიან და მთელი ახალგაზრდობა, ყველაზე მაგარი ახალგაზრდები ყავს ზუგდიდს, მიტომ მოვდივარ აქ და მიტომ იმავშები, რომ ცოტა წინო წავწიოთ, მეტი კი არაფერი. ეგ იქნება ჩემი ის და ნახოთ აბა როგორი იქნება და რა იქნება.